Ukrainis mkhardamcha reaktsia gaimarta Tbilisi qopili parlamentis sheanobis tsin aktivistebi ukrainel khalks tanadgomas utskhadeben Ukrainish gardatsul adamianebs aktsiis monatsileebma pativi tsutieri dumnit miages da mati suratebi gamopines aktsiis monatsileebi imedoneben rom Ukrainashi mdgomareoba uketesobisken sheitsvleba მიუსამძიმრო რომ მინდა უკრაინელ ხალხს ასევე ჩვენს ოჯახებს რომელსაც დაიღუპათ ოჯახის წევრები ამ ბრძოლების დროს უკრაინაში მაგრამ ამავდროულად მინდა მიულოცო ის პირველი დიდი გამარჯვება რომელიც გუშინ შეიძლება ვთქვათ იზეიმა უკვე უკრაინელ ხალხმა მაგრამ ძალიან დიდი საფრთხეები არის ჯერ კიდევ წინ და ჩვენ მიგვაჩნია რომ ამით არ დამთავრებული ეს ბრძოლა Putin იზავს ყველაფერს იმისათვის რომ უკრაინაში კიდევ ერთხელ აურიოს სიტუაცია, ჩაითრიოს ომში, მოაგრძელოს მას ის ტერიტორიები, რომელსაც კი შეძლებს. დღეს გვაქვს კიდევ ერთი შეკრება ტრადიციულად რუსთაველზე პარლამენტის წინ. დღევანდელი დღის მთავარი იდეა არის ის რომ მივაგოთ პატივი დაღუპული მე ვიტყოდი გმირების ხსოვნას აქ არის მოტანილი თითოეული მათგანის სურათი ვანთებს სანთლებს ასევე როდესაც ახლა ხალხი შეეკრებება წუთიერი დუმილით მივაგებთ პატივს я очень надеюсь что с появлением იულიას გამოჩენას ერთად იმედი მაქვს რომ ქვეყანა დემოკრატიისკენ შემობრუნდება და დავეხმარებით ადამიანებს გავიხარებთ როგორც ყველა ნორმალური ადამიანი